უპირველეს ყოვლისა უნდა თქვა, რომ ძალიან რთულია ჩემთვისაც და ძალიან ბევრი ადამიანის ალბათ ამ მაგიდასთან იმზივართ, ძალიან რთულია ამ დიქოტომიას ჩვენთვისაც გავხსნით, ხო? და ჩვენთვისაც ალბათ ახლა პირადად შეიძლება ამ სპიჩის დროსაც მიხედვით, იმიტომ რომ რაღაცნაირად გააზრებული გვაქვს, რომ ეს ამ ცვლილების შედეგად, ხო? ხელისუფლებაში, პოლიტიკურ ელიტაში და ცვლილებებს ხდება ბოლო პერიოდის განმავლობაში, ზუსტად იქ გვაჭერენ, სადაც ფიქრობენ, რომ ყველაზე მეტის მიღწევა შეუძლიათ. მაგრამ ალბათ ჩემთვის ძალიან რთული იქნება შემდეგი 15-20 წუთის განმავლობაში ამ დიქოტომიის გარეთ ვისაუბრო, იმიტომ რომ ეს ჩვენი ყოველდღიურობის და ყოველი ფეხის ნაბიჯზე ხდება ჩვენი, ესე ვთქვათ, არა დომინანტურობა, ესე ვთქვათ, ხო? მაგრამ ხო ძალიან მნიშვნელოვანია, რაც თამთან თქვა, როცა გადმომცა სიტყვა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, მე მგონია, თითქმის ყველა არადომინანტური ჯგუფი იყო იმ რეალობაში, რის არტიკულირებასაც და პრაქტიკულ პოლიტიკაში გადმოტანასაც ახლა რომელი ქართული ოცნება ცდილობს და უკვე ამას არც ერიდება, რომ ამაზე პირდაპირ ისაუბროს და პირდაპირ თავისი პოლიტიკური დივიდენდები აწყოს. სინამდვილეში ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და დარბაზში ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარია და შეიძლება მათაც გაუჩნდეთ შემდეგ მოსაზრების გამოხატვის სურვილი და ძალიან საინტერესო იქნება. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საქართველოს ეთნიკური და რელიგიური ჯგუფები, როგორც სხვა არადომინანტური ჯგუფები, ხო, დაახლოებული იყვნენ როგორც და არიან როგორც პრობლემა, ცუდი მუსლიმ ქართველების შემთხვევაში, მოღალატე აზერბაიჯანელი მუსლიმების შემთხვევაში, ნაკლებად ცივილიზებული, ნაკლებად განათლებული, ნაკლებად ჭკვიანი, ხო? ანუ ეს უთქმელი რეალობის უბრალოდ დღესაც ხდება ჩემი დაკვირვებით. ამისი არტიკულირებას ახდენს პოლიტიკური დივიდენდების მოპოვებისთვის, ზუსტად იმ მომჩელზე თამაშისთვის ქართული ოცნება. სიამოვნებაში ეს ამ რეალობაში ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდით და ამას ყოველ ფეხის ნაბიჯზე ხვდებოდით, ხო? ეს იქნება უნივერსიტეტი, ეს იქნება ესე ვთქვათ, საჯარო უწყებთან კომუნიკაცია თუ მათ შორის საავადმყოფოში, ხო? მაგალითად ჩვენი ერთ-ერთი მეგობარი ხოზუ ამბობს, რომ როცა მასთან ერთად არის ეთნიკურად აზერბაიჯანელი, როცა მისი ნათესავი, რა ვიცი, ოჯახის წევრი, ან უბრალოდ თანასოფლელი მიდის საავადმყოფოში და საავადმყოფოში სერვისის მიღება უნდათ, მათი ჩაცმულობიდან გამომდინარე, თავსაბურავიდან გამომდინარე, შეიძლება ძალიან უდიერადად მოექცენ საავადმყოფოს ადმინისტრაციამ მათ, თუმცა როცა თოზუს, ესე ვთქვა, შედარებით მოდერნისტული გარეგნობა შერჩება თხოვნა ხელში და მისი ქართული რაღაცა იცვლება, ხო, ამ ადამიანებში. და ეს ჩვენი, მე მგონი, ეს ჩვენი რეალობაა და ამას მაჩობს ამ ბევრი აქტივისტი და ჩვენ თვითონაც ცოტა ესე სხვანაირად უყურებთ ხოლმე, ხო? ცოტა აქტივისტებს შორის ცოტა გულწრფელობაც უყურებთ და ჩვენ ბაბლშიც ცოტა ვამარტივებთ კიდევაც. სიამოვნებაში სტატისტიკების სხვა რაღაცას გვეუბნება, ან მესმის რომ რაღაცები იცვლება ამ კუთხით, მაგრამ ძალიან დიდი ხნის და რატო ანუ ერთ-ერთი თავი კითხვაა, რომ რატო ახლა და რა თქმა უნდა ახლა აი ესეთ კითხვა ბევრი ამხსნელი შეიძლება გქონდეს რატო ახლაზე, მაგრამ რატო გადაწყვიტა მაგალითად ხელისუფლება მეხა ესე ღიად მიიღოს, აიღოს ეს გეზი, ხო? თემის ჩვენ გვაქვს მონაცემები, რომ საქართველოს მოქალაქეობის უფლება არ აქვს საქართველოს მოსახლეობის მიხედვით, თუ 30%-ის მიხედვით, თუ საქართველოს ეს ადამიანი არ არის მართლმადებელი ქრისტიანი, ხო? 30% ჩვენ საზოგადოების ფიქრობს, რომ თუ არ ხარ მართლმადებელი ქრისტიანი, არ გეკუთვნის საქართველოს მოქალაქეობა. თუ არ იცი ქართული ენა, 50% ფიქრობს ხალხო, რომ არ გეკუთვნის საქართველოს მოქალაქეობა, თუ არ ხარ ეთნიკურად ქართველი, ხო? ამ მოცემულობაში რა თქმა უნდა ცოტა შეიძლება გავიმარტიოთ იმის განმარტება, თუ რატო არის ესეთი გადახვევა, მათ შორის გეოპოლიტიკური და სხვა გადაწყვეტილებების პარალელურად და სხვა, ესე ვთქვათ, მიზეზების გამო ესეთი გადახვევა ქართულ ოცნებაში, ხო?
ჩვენ რეალურად ანუ რაღაცაა უნდა მივხვდეთ და რა თქმა უნდა აქ ვსაუბრობ როგორც პლატფორმა სალამის ერთ-ერთი წევრი, ამიტომ ძალიან თავისუფლად ვლაპარაკობ ზამბეურ რაღაცას, ხო? არ წარმოვიდგენ აი ამ შემთხვევაში სოციალური სამართლიანობის ცენტრს. მიუხედავად იმისა, რომ სოციალური სამართლიანობის ცენტრს ზამბეურ რაღაცაში ალბათ დამეხმარებოდა როგორც ორგანიზაცია. ჩვენ გვაქვს რეალობა, როცა სახელმწიფო უწყების წარმომადგენელი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ საჯარო, რომელიც წლების განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე ესე ვთქვათ პროგრესულ ტიპად მიგვაჩნდა, ხო, მათ შორის სხვადასხვა სკოლების, სხვადასხვა შეხვედრების ფარგლებში, გვეუბნება, რომ საქართველოში მარტო აზერბაიჯანელებს თუ თქვენ ითხოვთ ამას, მარტო აზერბაიჯანელებს დღესასწაულს უქმეთ დღე და არ გამოაცხადებთ და ქართველებმა რატო უნდა იზეიმონ ნოურუზი როგორც დღესასწაული და რატო უნდა დაიისვენონ ქართველებმა, ხო? ეს არის სახელმწიფო უწყების წარმომადგენლის პოზიცია, თუმცა რო ვკითხოთ ჩვენ მოსახლეობას, დიდი ალბათობით ჩვენი მოსახლეობის დიდ ნაწილსაც ეს დამოკიდებულება ექნებოდა, ხო? და რა თქმა უნდა, ხო, ერთ-ერთი ჩვენი მთავარი ამ შეხვედრის მიზანი, რა თქმა უნდა, ამ დიქოტომიიდან გასვლა, მაგრამ მე ვცდილობ, რომ დაგანახოთ ან გაგიზიაროთ ჩემი დაკვირვები თუ ჩემი ესე ვთქვათ შეფასებები, ჯერჯერობით რა რეალობა გქონდათ როგორც საზოგადოებას, ხო? და ძალიან პოზიტიური და კარგია ნინოს შეფასება მათ შორის ეს ნამახვანი ეს პროცესებთან დაკავშირებით. ჩვენ სოლიდარობის პლატფორმის ფარგლებში მათ შორის ქონდა შეხვედრაც ავედით ნამახვანში, ძალიან პოზიტიური გარემო იყო, ხო? თუმცა ერთია ვინ არის ამ მოძრაობის ესე ვთქვათ სახეები და ლიდერშიპი და მეორე მე მაგალითად ესეთ დაკვირვებას მქონდა, არ ვიცი, რამდენად სწორი იყო და რამდენად განზოგადების შესაძლებლობა შეიძლება იყოს ამ მისი, მაგრამ გარშემო ამ ჯგუფის გარშემო როცა ავედით იქ ცოტა განსხვავებული პოზიციების მქონე ადამიანები იყვნენ, ხო? ან სიმართლე უნდა ვთქვათ ამასთან დაკავშირებით. და როცა ესეთი რეალობა გვაქვს ჩვენც და ესეთი განწყობებია, მაგალითად ეთნიკური 2021 წელს როცა ჩავედი ბუკნარში და როცა იყო კონფლიქტი სოფელში მუსლიმი მოსახლეობას და ქრისტიან მოსახლეობას შორის, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი და მოსაზრება მოსახლეობაში ქრისტიან მართლმადებელ მოსახლეობაში იყო ის, რომ ქართულ მიწაზე მეჩეთს არ ავაშენებდნენ, ხო? ანუ ეს არის ის რეალობა, რაც გვაქვს და დაწუნებულია ყველა თქვენგანი იცით ამ რეალობის შესახებ, ხო? და დღეს მათ შორის გეოპოლიტიკური ამბების გამო, მათ შორის ბევრი წლის განმავლობაში უკვე რაც ქართული ოცნება ძალაუფლებაშია, მაგის გამო უკვე რაღაცა თითქოს და ესე ხედავ მე და ალბათ ამ ბევრი ადამიანი ესე ხედავს და ალბათ ჩემი მოსაზრებაც არ არის ექსკლუზიურად, მაგრამ რაფინირებული ნებაა ქართული ოცნების პოლიტიკური კლასის, რომ დარჩეს ძალაუფლებაში და ყველაზე ძლიერი და ყველაზე მყარი საფუძველი ალბათ ეს დაინახეს, ხო? მათ შორის მათი კვლევების საფუძველზე. არც რამდენი ხანი მათ დარჩენილი, მაგრამ ხო, გამოსავალთან დაკავშირებით ჩვენ სოლიდარობის პლატფორმაში ქონდა და ბევრი ქონდა და გვაქვს და ალბათ იმედია გვექნება კიდევაც მომავალში. და სოლიდარობის პლატფორმა არის სივრცე, რომელიც რაღაცნაირად აერთიანებს ეთნიკურ და რელიგიურ და ჯგუფებს, არადომინანტურ ჯგუფებს, მათ შორის ეთნიკურ ქართველებსაც, ხო? და რამოდენიმე შეხვედრის შედეგად და რამოდენიმე ესე ვთქვათ საუბრის შემდეგ ესეთი აზრი დაიბადა ერთ ჯგუფში, რომ ჩვენ რეალურად ძალაუფლება უნდა დავინახოთ, ხო, ძალა უნდა დავინახოთ სოლიდარობაში, ხო? ცოტა უტოპისტური შეიძლება ჟღერდეს, არ ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანისთვის აქ შეიძლება არა, აქ, მაგრამ დიდი გაგებით, ფართო გაგებით ჩვენ საზოგადოებაში უტოპისტურად ჟღერდეს, მაგრამ ჩვენ გვაქვს მართლა
კარგად დასაფიქრებელი თუ რას ნიშნავს ეს ჩვენი ჩვენი დევიზიც, ხო, ძალა ერთობაშია თუ ძალა სოლიდარობაშია და არ ვიცი ჩვენი ჩემი პირადად მოსაზრება ძალიან საინტერესო იქნებოდა ამ პერსპექტივის რაღაცნაირად ამოტანა. იმიტომ რომ ფრედ ჰემპტონი იყო ესეთი შავკანიანი აქტივისტი, რომელიც ძალიან ახალგაზრდა ასაკში მოკლეს ჩიკაგოში, რომელიც შავი პანტერების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩიკაგოში. დახვით ესეთ რაღაც ამბობდა სოლიდარობასთან დაკავშირებით, ხო? ის ამბობდა, რომ ჩვენ რასიზმს, თეთრ რასიზმს, შავი რასიზმით ვერ დავამარცხებთ. ჩვენ უნდა დავამარცხოთ სოლიდარობით, ხო? ან უბრალოდ ჩვენ კაპიტალიზმს ვერ დავამარცხებთ შავების კაპიტალიზმით, ხო? ერთ პერიოდში იყო მოსაზრება, რომ რაღაცნაირად თუ თეთრებმა შეძლეს და გამდიდნენ, შესაძლებელია, რომ ჩვენც რაღაც ჩვენი შიდა პატარა ეკონომიკა გავაკეთოთ, შავკანიანების მაღაზიებში ვივაჭროთ, რაღაცა ესეთი ჩვენივე თემის წრების ეკონომიკურ გაძლიერებაზე ვიფიქროთ და ფეთანტონი ამბობდა, რომ ეს არ არის სწორი, ხო? კაპიტალიზმ, შავი კაპიტალიზმით ვერ დაამარცხებ, მას მხოლოდ დაამარცხებ სოციალიზმით და ასევე რასიზმს შავი რასიზმით, ანუ თეთრების წინააღმდეგ რასიზმით ვერ დაამარცხებ, ეს უნდა დაამარცხო სოლიდარობით. მე სამწუხაროდ ძალიან ბევრჯერ მქონია შეხება სხვადასხვა აქტივისტურ ჯგუფთან და ძალიან ცუდია და პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან პატარა ჯგუფი ვარ და შეიძლება ესე პირდაპირ ღია საუბარი. როგორც ეთნიკური უმცირესობების შორის ძალიან ბევრი ნეგატიური დამოკიდებულება ყოფილა სხვა ჯგუფების მიმართ, რელიგიური უმცირესობათ მუსლიმ ქართველებში, ქართულ მუსლიმებში ძალიან პრობლემური მოსაზრებები ყოფილა ეთნიკური უმცირესობების მიმართ, ქუიარ თემში ყოფილა პრობლემური მოსაზრებები, შეიძლება პრობლემური არ დავარქვათ, ხო? ზედაპირული მოსაზრებები ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების მიმართ, ხო, ანუ ძალიან მარტივია ვისაუბროთ ზედაპირულად და თქვათ, რომ აი ყველანი მოდით ხელი-ხელს ჩავკიდოთ და ვიყოთ სოლიდარულები, მაგრამ აი თუ არ დავიწყეთ ამ ჩვენშიგნით არსებული პრობლემური მოსაზრებების გადახარშვა და გადააზრება, ეს სოლიდარობის იდეაც მართლა ძალიან ზედაპირული და უტოპისტური იქნება და ყოველთვის ჩვენ დავამარცხდებით, იმიტომ რომ ხო, ანუ ძალიან რთულად მისაღწევი მისია, რომ მართლა ვირწმუნოთ ძალა სოლიდარობაში და არა ერთობაში, იმიტომ რომ ერთობის და იმის მიღწევა მით უმეტეს ემოციურ ფონზე, მით უმეტეს ჩვენნაირ საზოგადოებაში, რაღაცა მოწყვლადი ჯგუფების თუ არადომინანტური ჯგუფების დაჩაგვრის თუ მეორე ხარისხოვნად წარმოჩენის თუ არა მიუღებლად წარმოჩენის ხარჯზე ძალიან მარტივია. თუმცა აი ეს რომ ვიმუშაოთ და მე ჩემი თავით გამომიჭერია ძალიან ბევრჯერ, როგორც სალამიში მქონია შემთხვევები და ამით დავასრულებ, ხო? წინა ესე ვთქვათ ბორდი არის 11 თუ 13 წევრისგან შემდგარი სალამში. ერთ-ერთი ჩვენი წევრი იყო, ანუ მარტო ეთნიკური აზერბაიჯანელების ორგანიზაცია, ესეთი განწყობილება გვაქვს მიღებული, იმიტომ რომ ენობრივი ბარიერია, ქართველები ვერ შეძლებენ აზერბაიჯანულად, დამთულია რომ შემოვიდნენ და ისაუბრონ ქართულად და ამიტომ ესე გვაქვს შემოფარგლული რაღაცნაირად. და ერთ-ერთი ჩვენი წევრი იყო ქუიათემის წევრი, ხო, ბორდის წევრი და ხშირად ძალიან ბევრჯერ ქონია საუბარი, რომ რას ვაკეთებ, ხო, ამ საკითხთან და ხშირად ძალიან ბევრჯერ გვითქვია, რომ იცი რა, ეხლა ჩვენ უფრო დიდი, ანუ უფრო მნიშვნელოვან საკითხს, აი მაგალითად გვარების საკითხზე, ხა ხელმწერებს ვაგროვებთ, ასოც სოფელში უნდა ჩავიდეთ და ჩვენ რაღაცა ღიად ციცარტყელის ფერის იმას ქავერად თუ დავაყენებთ და ამ ქავერის ფონზე ვიდეოს თუ ნახავენ ან პოსტს თუ ნახავენ, შეიძლება ვიღაცამ ხელი არ მოაწეროს. ამიტომ ჯერჯერობით და ეს ბრძოლა არის სხვა ფლანგზე მიმდინარეობს, ჩვენ ამას
ვერაფერს ამ ეტაპზე შეიძლება ვერ შე და მე ვყოფილვარ ზუსტად იმ ფლანგზე და მითქვია რომ ეხა უფრო პრაგმატულია ჩვენთვის ჩვენი ორგანიზაციისთვის ხო ანუ ეს ისტორია რატო გაგიზიარეთ ანუ ძალიან მარტივია ასეთ რაღაცაში გაჩერება ასეთ მომენტში გაჩერება და თქმა რომ იცი რა ეხა ჯერჯერობით თავარი ჩემი თემის ჩემი ფოკუსის საკითხებია მთავარი, მაგრამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აი მარტის მოვლენებმა რაც პიად მეც და ჩვენ მეგობრები დაგვაფიქრა, იყო ის, რომ ალბათ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცებს არასწორად ვაკეთებთ. ალბათ კი არასწორად ვაკეთებთ. და ერთ-ერთი ალბათ ეს არის, რომ ეს კავშირები სხვადასხვა ჯგუფებს შორის და ზუსტად ამან ჩაგტოვა, მე მგონი, მათ შორის მეც ესე გონია, რომ ჩემი მუშაობის და ჩემი ესე ვთქვათ რესურსების და დროის დიდ ნაწილსაც ზუსტად ამ დიქოტომიაში ტოვებდი ყოველთვის და ალბათ ჩემი გამოსვლაც ამ დიქოტომიის გამოძახილი იყო ძირითადად და მაგ აქცენტებზე ავაწყე მაინც ჩემი საუბარი, მაგრამ გონია, რომ ხო, ანუ მაინც ფრედჰემპტონის სიტყვებით დავამთავრებ, არ გონია რომ კაპიტალიზმი დავასრულოთ შავი კაპიტალიზმით, ან ეთნიკური მცირესობების კაპიტალიზმით, ან ქვიართემის კაპიტალიზმით და გონია რომ აქ მართლა სოციალიზმია და სოციალისტური იდეებია გამოსავალი და ქართული ოცნების და პოლიტიკური ელიტის დღევანდელი ესე ვთქვათ უმრავლესობაზე ультранаციონალისტური თუ ультраконсерваტიული нарატივების თუ მესიჯების დამარცხებაც არ მგონია, რომ როგორც ნინო თქვა, მე მგონი, შესაძლებელი იქნება აი ультра модернистული თუ ультра ესე ვთქვათ ამ სიტყვასაც ვიხმარ, ხო, პროგრესული, იმიტომ რომ ხანდახან ეს პროგრესულობაც თუ ხარ პროგრესული, არაპროგრესულს თუ ცოტა ტრადიციულ ტიპსაც დავცინ ხოლმე, ультраპროგრესულობით იქნება მისაღწევი. ანუ მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში უკვე უფრო თუ გვინდა ნამდვილად გამოვიდეთ ამ დიქოტომიიდან, ცოტა უკეთესად უნდა შევიცნოთ ერთმანეთს და შევისწავლოთ ერთმანეთს რეალობა.